ახლა დღის 12-ის ნახევარია ზუსტად, ოდნავ გადასცდა და შესაბამისად 3 საათ ნახევარში დღის 3 საათზე ფორმულას ეთერში დაიწყება ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. ვფიქრობ საინტერესო ჩემი ედიტორიალი გამომივიდა, საინტერესო სტუმრებიც მეყოლება. ჩვენ ვისაუბრებთ არა იმდენად წარსულზე, არამედ მომავალზე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. არა დავასახელებ პრაქტიკულად არც ერთ პირს, ვინც შეიძლება გახდეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და იცით თქვენ რომ რამდენიმე ფავორიტი ერთი ნამდვილად და შესაძლოა სხვებიც გამოკვეთილნი არიან, კანდიდატები გამოკვეთილნი არიან. მე ამ კუთხით ნაკლებად გავამახვილებ ყურადღებას. ჩემი სტუმრები, ისევ როგორც მე, რუსეთის ინტერესზე უფრო ისაუბრებენ და ჩემი ტექსტიც აკითხარით ედიტორიალი და სტუმრების ტექსტიც პასუხებიც ვვარაუდობ რომ საინტერესო იქნება. მე მოვედი ახლა ფორმულაში, ფორმულადან წერ ამ ვიდეო ბლოგს 12 სუკლია 20 წუთი და ბოლო ამ ვიდეო ბლოგს დავამთავრებ თუ არა, უკვე ჩემი ტექსტის ბოლო ნაწილებს დავამუშავებ საბოლოოდ, რომ იქნება და უკეთესი გამოვიდეს, ვრცელი ტექსტი იქნება ამ თავითვე გეტყვით. ედიტორიალში დავსვამ იმ საკითხს, რომელსაც ახლაც გაგაცნობთ, რომელზე ახლაც გავამახვილებ ყურადღებას. როგორი უნდა იყოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი? არა ვინ, რომელი ერთი პერსონა, რომელი ერთი კანდიდატი, რომელი ერთი მაღალი იერარქი, არა, როგორი უნდა იყოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. კირიონის შემდეგ ჩვენ ვირჩევთ მე-10 პატრიარქს. კირიონი იყო პირველი, ილია მეორე იყო მე-9. შეგვიძლია ჩამოვასახელოთ, მაგრამ ახლა დროს წაიღებს ეს თუნდაც 20-30 წამს და არხის. უკლებლივ ყველა თუ არა, უმრავლესობა მათგანი გავიხსენოთ. კირიონიც, პრინციპში ლეონიდეც, რომელიც საქართველოში გარდაიცვალა 21 წელს. ამბროსი რასაკვირველია. ნაკლებად ქრისტეფორე ცისკიშვილი, მაგრამ კალისტრატე სინცაძე ნამდვილად და ილია მეორეც ასევე ნამდვილად. და ალბათ მელქისედეკიც, თუმცა შესაძლოა საკამათოა, ისინი ფართო გაგებით პოლიტიკაში მონაწილეობდნენ. მელქისედეკი ალბათ ნაკლებად, მაგრამ მაინც. პატრიარქი ილია მეორე გავიხსენოთ. მისი უკლებლივ ყველა ქადაგება, ან უკლებლივ ყველა ეპისტოლე 1978 წლიდან. დიახ, სწორედაც რომ პირველი ეპისტოლე გამოქვეყნდა მაინც 78-ში, ამდენად 77 წლის 25 დეკემბერს შეირჩა ის პატრიარქად. 78 წლიდან ყველა ეპისტოლე ფართო გაგებით პოლიტიკური შინაარსისაც არის. პატრიარქი ილია მეორე დიდი თვალსაწიერის სასულიერო იერარქი პატრიარქი, კათოლიკოს პატრიარქი ლაპარაკობდა პრაქტიკულად ყველაფერს და კომპეტენტურად ლაპარაკობდა ამ ყველაფრიდან ბევრ საკითხს. კომპეტენტურად და რაც მთავარია გულით და საკუთარ პოზიციას აფიქსირებდა, არ დარჩენილა მე მგონი სფერო, საკითხი, მიმართულება, თემა, რაზეც პატრიარქს არ გაუკეთებია ცალკე კომენტარიც ეგრაბაგის პასუხია საჯარო გამოსვლებში და არ დაუსვამს აქცენტები საჯარო ეპისტოლეებში ხალხს, საზოგადოებას, რომლებსაც აცნობდა. მაგალითად, მას უსაუბრია დემოგრაფიაზე, უსაუბრია. მას უსაუბრია ეკონომიკაზე, ინფრასტრუქტურაზე, ჯანდაცვაზე, განათლებაზე, სოციალურ ყოფაზე, საგარეო თავდაცვაზე, საგარეო ურთიერთობების თავდაცვასა და უსაფრთხოებაზე. პატრიარქ ილია მეორის ბევრი თაყვანისმცემელი, ბევრი მომხრე იხსენებდა ბოლო პერიოდში, რომ ილია მეორემო მაგალითად გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მიიღო კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. ან სხვა წლებში, სხვა პერიოდშიც ილია მეორეს დემოკრატიაზეც, ან ადამიანზე რასაკვირველია, ის ძალიან ხშირად ამახვილებდა ყურადღებას, ძალიან ხშირად საუბრობდა. აგრეთვე კულტურულ მემკვიდრეობაზე, ეს ძალიან საინტერესო ასპექტია, სხვათა შორის და გეტყვით რატომაც. კულტურულ მემკვიდრეობაზე საუბრობდა ილია მეორე. ხოდა
თუ ილია მეორე არის ერთგვარი მისაბაძი მაგალითი, ერთგვარი ორიენტირი, მომავალი კათალიკოს პატრიარქი და კვლავ ვიმეორებ მე, ახლა პერსონებზე არ ვლაპარაკობ, ჩემი მოსაზრებით უნდა ბაძავდეს, მან უნდა მიხბაძოს პატრიარქი ილია მეორეს და მისი საჯარო გამოსვლები მომავალი პატრიარქისა კათალიკოსისა, მისი საჯარო გამოსვლები უნდა იყოს ბევრ საკითხზე, ანუ არა მხოლოდ ქრისტიანობაზე, არა მხოლოდ ქრისტეს გამავრცელებელი უნდა იყოს მომავალი პატრიარქი, არამედ ის უნდა იყოს ერთგვარად და მართებულად ვიქნები გაგებული, ერთგვარად საერო მოღვაწეც კი ჩვენ სინამდვილეში ოკუპირებულია ეს ქვეყანა უკვე რა ხანია, ამ ქვეყნის ნაწილი მოცემულადაბზე პოლიტიკური ტექსტები, ფართო გაგებით პოლიტიკური ტექსტები გადამწყვეტად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით იმ გვარი პირების მხრიდან თუ მიერ ვისი სიტყვასაც იჯერებს ან ვისაც უჯერებს ქართული საზოგადოება და პატრიარქი ილია მეორე სასაკვირველია ამ თვალსაზრისით ვერავინ გაეჯიბრება, ვერც ერთი მომავალი პატრიარქი ვერ გაეჯიბრება, მაგრამ ეკლესიის ავტორიტეტი, ეკლესიის რეიტინგიო, ასე რომ ამბობენ, ეკლესიის რეპუტაცია, ასე რომ ამბობენ, კიდევ კარგახანიან, გარკვეული პერიოდი იქნება საკმაოდ მაღალი სიტყვა წარმოთქმული ამბიონიდან ბევრისთვის იქნება სარწმუნო, ბევრისთვის იქნება დამაჯერებელი, ბევრისთვის იქნება მნიშვნელოვანი ხმა ღვთისა და ხმა ერისა, აი ამგვარი სიტყვებიც, ამგვარი აღქმაც თუ იქნება უფრო ზუსტი რომ ვიყო. ხო და ახლა კითხვა მაქვს შესაბამისად. პატრიარქ ილია მეორეს დაუძლურებისა და გამო, მეთქი ვიტყვი ასე, ბოლო პერიოდში ის მოგეხსენებათ დაუძლურებული იყო საკმაოდ, არაფერი უთქვამს, აქვე ვიტყვი სამწუხაროდ, მაგალითად პატიმრებზე. არ უთქვამს, აი სინდისის პატიმრები რომ ხავს ამ ბანდა ხელისუფლებას, ამაზე არაფერი უთქვამს. თუმცა ანდრია ჯაღმაიძე როა შიო მუჯირის გუნდის წევრი, მან ერთი-ორჯერ ბრძანა და შეიძლება მეტჯერაც, რომ ჩვენო ასე მაგალითად მზია ამაღლობელის განთავისუფლების საკითხი დავსვით საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთანო. სიმართლე გითხრათ, მე წამს საკითხის დასმამ წამს ამგვარი შენ უნდა დოკუმენტი გაუგზავნო, შენ უნდა გაუგზავნო შენი წერილი, მოთხოვნა, თხოვნა, სურვილის დაფიქსირება, განცხადება და ასე შემდეგ პრემიერ-მინისტრს ყურში თუ რა მოჩუქჩულა შიო მუჯირმა ირაკლი კობახიძეს ეს საკითხის დასმა არ არის, მაგრამ ოკეი, კი ბატონო, ჩავუთვალოთ ანდრია ჯაღბაიძის კონკრეტულად და შიო მუჯირს უფრო და საქართველოს საპატრიარქოს, იმიტომ შიო მუჯირი პრინციპში ილია მეორეს ნებართვის გარეშე ამგვარ თხოვნას, ამგვარად არ მოსთხოვდა თუ სთხოვდა ირაკლი კობახიძე ბანდიც, ჩავუთვალოთ ეს დადებით ამბად პოზიტიურ ამბად საქართველოს საპატრიარქოს კონკრეტულად შიო მუჯირს და თუნდაც ილია მეორესაც. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში უკვე შემდგომმა პატრიარქმა შიო მუჯირი იქნება თუ სხვა ვინმე, უნდა დასვას ეს საკითხი წერილობითი ფორმით, ანუ უნდა მისწეროს პრეზიდენტს ქართული ოცნებისა, პრემიერ-მინისტრს ქართული ოცნებისა, პარლამენტის თავმჯდომარეს, თვითბიძინა ივანიშვილსაც კი უნდა მისწეროს, ან უნდა უთხრას, ბიძინა ივანიშვილს ალბათ უნდა უთხრას და არა მისწეროს, იმიტომ რომ ის მაინც არ არის ფორმალურ თანამდებობაზე, რომ იქნება და აი ჩვენი პოზიცია არის ასეთი, რომ იქნება და რაღაცა გარკვეული ნაბიჯები გადადგას სახელმწიფოს ხელისუფლებამ, იქნება გაანთავისუფლოს როგორღაც ფორმა მოიძებნოს საპატრიარქო შუამდგომლობით გამოდის რაღაცა შეწყალების აქტი, მიტევების აქტი, რაღაცას არ ვიცი. სჭირდებათ თუ არა ეს პატიმრებს, ამაზე არ ვლაპარაკობ. აქ ვლაპარაკობ იმაზე, თვითონ შენის მხრივ რა ნაბიჯი უნდა გადადგა. კიდევ ვილაპარაკებ სხვა საკითხებს. ეს ერთი ამბავია, მეორე ამბავია, რასაკვირველია, ის რაც ვერ გადაწყვიტა პატრიარქმა ილია მეორემ 2018-2019 წლიდან ამ პერიოდიდან ის მართლა დაუძლურებულია განა არა, მაგრამ მომავალი პატრიარქი მე პირადად ვისურვებდი რომ იყოს ამგვარი, მან გარკვეული პერიოდის შემდეგ უნდა თამამი ასაკვირველია მსოფლიო საპატრიარქოსთან შეთანხმებით თამამი ნაბიჯები გადადგას უკრაინის ავტოკეფალიის ცნობასთან მიმართებით, ცნობასთან დაკავშირებით, ადრე იქნება თუ გვიან საქართველოს საპატრიარქომ, როგორც ერთ-ერთმა უძველესმა ქართულმა ეკლესიამ, უნდა აღიაროს უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია. წუხვარ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ვერ გააკეთა ილია მეორემ, მაგრამ მე ვისურვებდი,
და გვარებზე არ ვლაპარაკობ, სახელებზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ პატრიარქი ჩვენ გვყავდეს ამგვარი ლიდერი, მომავალი სულიერი ლიდერი იყოს ამგვარი მკვეთრი, მკაცრი, მკაფიო, ამ თვალს, ამ მიმართებით, ამ საკითხზე ცალსახა, შეუტანელი სიტყვა ჰქონდეს, მძიმე სიტყვა ჰქონდეს, მიუხედავად იმისა, რომ ამას შესაძლოა მართლაც განაპირობოს და გამოიწვიოს გარკვეული სირთულეები, მეორე თუ მესამე მხრივ, თუ ცხუმაფხაზეთისა და ბიჭვინთის ცხუმაფხაზეთის ეპისკოპოსად და ბიჭვინთის მიტროპოლიტად არ მოიხსენიებდა, ხო არ მეშლება ეგრე მაგის პასუხია. აუგაცრად ცხუმაფხაზეთისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტად არ მოიხსენიებდა რუსეთის საპატრიარქო და ბანდიტი კირილ გუნძიაევი ილია მეორეს, ნებისმიერ სხვასაც არ მოიხსენიებს, ხო, ეგრეც და არც არავინ არ ჩაუშვებს, ვინც იქნება პატრიარქი ენგურ გაღმა სივრცეში, ხო, შუს ამაზეც გავამახვილებ ყურადღებას ჩემს დღევანდელ ედიტორიალში, რომელიც 3 საათზე დაიწყება გადართეთ ფორმულაზე მეთქი მოგიწოდებთ და გეუბნებთ. კიდევ ერთი საკითხი, მაგალითად იქ ჩვენ დავასახელეთ უკრაინის ავტოკეფალია, ჩვენ დავასახელეთ პატიმრები, ჩვენ ის ქვეყანა ვართ, რომელთან დაკავშირებითაც არსებობს ეჭვი, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლებამ გამოიყენა ქიმიური იარაღი. მე ვისურვებდი და კარგია და თუ ილია მეორეს ბაძავენ, ან ილია მეორის გაკვალულ გზაზე მიდიან ივლის მომავალი პატრიარქი, კარგია ამ თვალსა ისიც, რომ ილაპარაკოს მათ შორის ქიმიური იარაღის შესაძლო გამოყენებასთან დაკავშირებით. მე არ ვამბობ, რომ გამოიყენეს. უბრალოდ მე კი ვამბობ, რომ გამოიყენეს ჩემი მოსაზრებით, მაგრამ მე არ ვამბობ იმას, რომ საპატრიარქო უნდა თქვას, რომ აუცილებლად და ნამდვილად გამოყენებულია ხალხო, უნდა დაისაჯოს ერთი პირი თუ მეორე პირი თუ მეშვიდე პირი. არა, საპატრიარქომ მომავალმა ახალი პატრიარქის პირობებში და პატრიარქმა მომავალმა შეიძლება გაცილებით დიპლომატიურად უნდა თქვას ეს ყველაფერი, მაგრამ რომ უნდა თქვას, ეს კი ფაქტია. ბევრი საკითხი, არჩევნების საკითხია, მოკლედ საეროსი ჩვენ წმინდა სიტყვა კლავუშიშად მოვფიდოთ ხალხში ამბავი აქვს და ბოროთ საკლავად, ხო? ამგვარი წმინდა სიტყვა, მნიშვნელოვანი სიტყვა ეკლესიიდან უნდა ისმოდეს ერში, თუ უნდა მომავალ პატრიარქს, ვინც არის ის, ვინც იქნება, რომ რეპუტაცია საპატრიარქოსი, ხო, იყოს შესაბამის დონეზე, რეპუტაცია, იმიჯი, რეიტინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამავდროულად ძალიან კარგად მესმის, რომ საერო ხელისუფლებას, რომელმაც კისერი ვერ მოუგრიხა პატრიარქ ილია მეორეს, მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი აგებცელდება ინფორმაციების თაობაზე, რომ 2019 წელს თუ არ ვცდები, მის გადადგომას ითხოვდა. ილია მეორე კვაჭი კაცი აღმოჩნდა. ხო შეიძლება ამ თუაგარი ტერმინებით საუბარი რატომაც არა. კვაჭი კაცი აღმოჩნდა, წინააღმდეგობის გამწევი ჯიუტი კაცი იყო. ხო და ბიძინა ივანიშვილს და საერო ხელისუფლებას ყოველთვის ექნება არა მარტო ცდუნება, რომ დაიმორჩილოს, დაიქვემდებაროს, საკუთარ წანაზარდად გარდაქმნას საპატრიარქო ქართული ეკლესია, არამედ ექნება არა მხოლოდ ცდუნება, არამედ მცდელობებიც, როდესაც ნაკლები ავტორიტეტის მართლებლად იქნება გაგებული პირი იქნება საჭეთ მყრობელი ეკლესიისა, მასთან უფრო იოლად გამოუვა მეორე თუ მესამე მხრივ, ვინც არ უნდა იყოს პატრიარქი, ვინც არ უნდა იყოს, ის ახალგაზრდა იქნება ნებისმიერ შემთხვევაში დაუძურებულ პატრიარქ ილია მეორეზე და მას მძიმე სიტყვა ეთქმის მეოთხე მხრივ, გასაკვირველია, ბევრი სხვა ფაქტორი შემოდის აქ, ეგრა მაგის პასუხია, მაგალითად კამპანიების აგორება, რაც ეხერხება ქართულ რუსულ ოცნებას, შავი პიარი, რომელიმე უცნობის შალვარაბიშვილის თუ სხვათა გააქტიურება, ტროლების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ თვალსაჩინო წყლის შეყენება მომავალი პატრიარქისთვის და მომავალი საპატრიარქოსთვის კი არა ქართული ეკლესიისთვის. ბიძინა ივანიშვილი ამაზე წამსვლელია, თუ გაჯიუტდება რომელიმე პირი მომავალი რომელიმე ერთი პატრიარქი, ვისაც აირჩევს სინოდი უახლოეს ხანებში, ყველაფერზე წამსვლელია მეთქი ბიძინა ივანიშვილი ამის თქმა. მინდა ასევე განშორება საპატრიარქოსი და პატრიარქისა, მომავალი პატრიარქისა მისი არის ამგვარი ნელ-ნელა ჩვენ უნდა დავშორდეთ რუსეთის საპატრიარქოს. ეს არის ფაქტი, ეს არის ჯიუტი ფაქტი, იმიტომ რომ საპატრიარქოსაც ისე როგორც ყველაფერს აბსოლუტურად რუსეთის საკუთარი ჰიბრიდული ომის იარაღად იყენებს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, შესანიშნავად ჰქონდა ეს გასიგრძე განებული, მაშინ არ იყო ამ კუთხით, ამ საცეცებით ჰიბრიდული ომი ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ეს მაგალითად ყველაზე კარგად ვის ჰქონდა პატრიარქებიდან გასიგრძეგანე, ყველაზე კარგად კი არა, საუკეთესოდ ჰქონდა გასიგრძეგანებული ამბროსი ხელაიას 1921 წელს ბოლშევიკების დროს მოხდა მისი ინტრონიზაცია სვეტიცხოველში, მოგეხსენებათ, სექტემბერი კი რა ოქტომბრის თვეა, თუ არ ვცდები და არ ვცდები.
მოკლედ საპატრიარქოსაც იყენებს რომ ვიცოდეთ რუსეთი და ჩვენ ნელ-ნელა ტექნიკურად პატრიარქი მომავალი უნდა იყოს ამგვარი რომ უნდა როგორღაც დაშორდეს საქართველოს ეკლესია რუსეთის ეკლესიას. ახლა კიდევ ერთი საკითხი 15 წუთი კი გავიდა ამასობაში და მე კიდე ბევრი საქმე მაქვს. ესე იგი აქ სკროლვისას მე წავაწყდი ბოდიში ალექსანდრე გალდავას მე მას ვიცნობ მასთან ერთხელ თუ ორჯერ მქონია ინტერვიუ ბოდიში ჩავხტავ ეხლა მასთან ინტერვიუ მქონია ერთხელ თუ ორჯერ ის ტკივილიანი კაცია მე ვიცი რომ შიო მუჯირის ბანაკშია ამაზე ხო არ ვამახვილებ ყურადღებას ნებისმიერ შემთხვევაში ვის ბანაკშიც არ უნდა იყოს ის ტკივილიანი კაცია ამ თვალსა ისიც ჩემს ხარდაჭერას მოდი ასე ვიტყვი ის იმსახურებს რა საკვირველია ეკუთვნის და ავიხა ჩემი სიტყვა ტკივილს არ შეუმსუბუქებს მაგრამ მაინც ალექსანდრე გალდავა სტუმრობს როგორც მე ხვდები უცნობის კიდობანში და ერთ ფრიად საყურადღებო წინადადებას სიტყვებს წარმოთქვამს წინადადებას ამბობს მოусმინოთ მას და მივაბათ მისი პასუხი მომავალი პატრიარქის ვინც იქნება ის მნიშვნელობა არა აქვს მეთქი ასე ვიტყვით უგნებავთ ახლა მომავალი პატრიარქის მისია ფუნქციასთან და კიდევ კითხვების დავსვათ ძალიან საინტერესო კითხვები ჩემი აზრით უყურეთ რას ამბობს ალექსანდრე გალდავა სახელმწიფო ისეთ პრობლემებს ჩააგდო გელად რომ უკვე იუნესკოში იყო ნათქვამი რომ გელად აღარ არსებობს მორჩა დაზრულია ფრესკები ნათურდება მოზაიკა ესე იგი გაშრუთილია კედლები ნესტით სახელმწიფო ისეთ პრობლემებს ჩააგდო ბოდიში აი ხლა მაქვს კითხვა მასთანაც პატივისცემის დადასტურებით ნებისმიერ ღვთისმსახურთან ნებისმიერთან ვისაც კაბაცია ისაც ჯვარი აქვს ჩამოკიდებული და ვინც ქადაგებს ამაზე ახლა რატომ ელაპარაკებით ან უფრო ზუსტი რომ ან სხვაგვარადაც მომატრიალო კითხვა ან უფრო ზუსტი რომ ვიყო როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით ამაზე რატომ არ გვიჭერდით მხარს რატომ არ ამბობდით რომ სახელმწიფომ ისეთ მდგომარეობაში ჩააგდო აი ეს სინქრონი ეს კომენტარი გავბედავ და ვიტყვი არის საფუძველი ძიებისა იმასთან დაკავშირებით რა მდგომარეობაში ჩააგდო მოქალაქე გალდავას და არა მხოლოდ ერთი მოქალაქე გალდავას არამედ სხვების აზრითაც სხვების წარმოდგენითაც სხვების ინფორმაციითაც რა მდგომარეობაში ჩააგდო სახელმწიფომ და კონკრეტულად კულტურის სამინისტრომ აბა იმაზე ხო არ იქნება საუბარი საგარეო საქმეთა სამინისტროზე თუმცა ისის გარკვეულ შეხებაშია რა თქმა უნდა ამ საკითხთან მაგრამ კულტურის სამინისტრო თეატროლოგიანის პერიოდში და პირობებში სახელმწიფო რა მდგომარეობაში ჩააგდო გელათი იუნესკოს ძეგლი და იუნესკოს ძეგლსაც თავი დავანებოთ ერწოს ეს უმნიშვნელოვანესი ძეგლი საქართველოს ისტორიისათვის კულტურაში კულტურისათვის ჩვენი ქვეყნისა ჩვენი იდენტობისათვის აი ეს ერთი კომენტარი მამა ალექსანდრე გალდავასი და კიდევ ერთხელ რატომ არ იღებდით აქამდე ხმას თუ სახელმწიფო ამ მდგომარეობაში ჩააგდო და რა გამოუსწორებელი პრობლემა არის ამ გელათში საბოლოო ჯამში ვინმე ახსნას ვინმე გაგვარკვიოს მომავალი პატრიარქი უფრო მკვეთრად გალდავას სიტყვა მნიშვნელოვანია მაგრამ მომავალი პატრიარქი უფრო მკვეთრად უნდა საუბრობდეს ამ საკითხზე უფრო ხშირად ამგვარ საკითხებს იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ რომ მხოლოდ გელათი არ ნადგილად კი ყველაზე მნიშვნელოვანია მათ შორისაც ნადგურდება და უმნიშვნელოვანესია საქართველოს კულტურისათვის ჩვენი იდენტობისათვის ჩვენი ისტორიისათვის მაგრამ მხოლოდ გელათი არ არის მძიმე მდგომარეობაში ახალ ტაძრები კი შენდება მაგრამ ძველი ტაძრები ასე ვიტყვი შუა საუკუნეების მაგალითად ნადგურდება ბევრი ან რამდენიმე მე ვიცი ახლა მე კიდევ ერთხელ გავსვამ კითხვას რა მისია აქვს უნდა ჰქონდეს მომავალ პატრიარქს მან უნდა სთხოვოს მამა ალექსანდრე გალდავას მინიმუმ და შესაბამის სამსახურებს მარტო მამა ალექსანდრე გალდავაზე არ არის საუბარი შეხვედრა დაიბაროს საპატრიარქოში გკითხოს ეს რატომ არის ნათქვამი და ამას ვიხوارთ ქვეყნის ნებართვით და არტყას პირდაპირ მნიშვნელობით
არაცხადია, ხო? უშტის მოქნებაზე არ არის ლაპარაკი, გააკრიტიკოს, გაკიცხოს საქართველოს ხელისუფლება, ანუ სახელმწიფო, როგორც მამა გალდავა ამბობს, მამა ალექსანდრე გალდავა ამბობს, გაკიცხოს საქართველოს სახელმწიფო იმის გამო, რომ ამ მდგომარეობაში ჩავარდა, ჩააგდო კულტურის სამინისტრომ და მთლიანად მთავრობამ, მთლიანად ხელისუფლებამ, ანუ ბიზნეს ქვეშ მოქცეულებმა გელათი უბრალო ზეგლი არ არის. დღეს რომ გუშინ რომ ააშენდა, დღეს რომ დაგენგრა. ასე გეტყვით, მე შესაძლოა ეს განცხადება თეა წულუკიანის სისხლის სამართლის თაობაზე, დიეგო მარადონა გამოვთოთ, სისხლის სამართლის დანაშაულის მხილება ან რაღაც დოკუმენტიც კი იყოს, საბუთიც კი იყოს, რომ სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას კი დაეკისროს კულტურის ყოფილ მინისტრს და მარტო მას არა, სხვებსაც რა თქმა უნდა, ვინც უშუალოდ პასუხისმგებელი იყო, რომ გელათი ამ მდგომარეობაში არ აღმოჩენილიყო. გვანახეთ გელათი და ერთად ვიმსჯელოთ, როგორც ხელისუფლებასთან არა, საპატრიარქოსთან ერთად ვიმსჯელოთ რა გამოსავალი არსებობს ამ ურთულესი მდგომარეობიდან. თუ ინგრევა, თუ ვეგუებით იმას, რომ ინგრევა. დაყვანეს.